კუთაში 55 წლის მამაკაცმა მშობლების საფლავზე თავი ჩამოიხრჯო. გარდაცვლილის საღამო ხანს ქვის მცირე საამქროში დასაქმებულმა ადამიანმა შენიშნა. როგორც მეგატივისტათვის გახდა ცნობილი, გარდაცვლილს ოჯახი დარჩა, თუმცა მათ თვითმკვლელობის მიზეზებზე საუბარი არ სურთ. მომხდარ შინაგან საქმეთა სამინისტროში ადასტურებენ და აცხადებენ, რომ გამოძიება 115 მუხლით მიმდინარეობს, რაც თვითმკვლელობამდე მიყვანას გულისხმობს. რომელი სასაფლაო? აი რა თეთრი იგი რომ ზაბო, თეთრი ზაბო. აა, ლენტეცა. ხო არ შეგინიშნავთ რამე ან როდის მოვიდა ან რამე? არაფერი, მე არც შევნიშნავდი. აქამდე იყო 6 თვისთავი ეგერ სასაფლაოზე, იქენ ხალხი იყო. 4 საათამდე ქვეყანა ხალხი იყო და იგენს არაფერი შეუნიშნავს. მე რო წევედი, მე მერში დავინახე სახლში რომ მივდიოდი საღამოს. მაშინ გევიარე და გევიხედე, პროსტო იქ და დავინახე რომ იყო კაცი იქ ჩამოკიდებული. მეტი არაფერი. მერე ვაცნობე იქნე მენეჯერს ამ სასაფლაოს უფროსს. რამდენი ხნის იქნებოდა ან რა ხნის? ვერ გეტყვი, არ ვიცი. დაახლოებით იქნებოდა 50 წლამდე რა. შეიძლება ცოტა მეტი, ცოტა ნაკლები რა. ზუსტად.